ახლა სატელეფონო ჩართვისთვის ემზადება ლელოს წევრი ოპოზიციონერი ვაჟა დარჩია, რომელიც ასევე დედაქალაქში იმყოფება. მანამდე კი შეგახსენებთ, რომ დაპირების მიუხედავად ერთი წლის თავზე ქართული ოცნება ეგრეთ წოდებული უცხო აგენტების შესახებ რუსულ კანონს განსახილველად აბრუნებს და მის მიღებას მეორე დეცდება. 3 აპრილს ინიცირებული კანონპროექტი იდენტურია შარშანდელი კანონპროექტისა, რომლის განხილვებსაც მასობრივი პროტესტი მოჰყვა. ფორმალური განსხვავებაა მხოლოდ ტერმინში. ახალ ვერსიაში უცხოური გავლენის აგენტი შეცვლილია უცხოური ძალის ინტერესების გამტარებლით. ახლა კი ხაზზე არის უკვე ვაჟა დარჩია. ვაჟა, საღამომშვიდობისა, როგორ გესმის ჩემი ხმა? გამარჯობა, გამარჯობა, კი მესმის კარგად. ვაჟა, შენთანაც ბოლო ინფორმაციით დავიწყებ საუბარს. რა მდგომარეობა არის ახლა პარლამენტთან? ხომ არ აქვს ადგილი დაპირისპირებებს? და მაყურებელს კიდევ ერთხელ რომ განვუმარტოთ, რატომ გახართ ახლა პარლამენტის წინ და რატომ აპროტესტებთ ამ კანონს? მე ახლა ვიმყოფები პარლამენტის უკანა მხარეს, ნინია, აქ გუშინ იყო მობილიზებული სრულიად ყველა ის სამსახური, რომელიც შეიძლება რომ ამ მიმართულებით მობილიზებული ყოფილიყო, პოლიცია, კრიმინალური, დაცვის პოლიცია, მოკლედ ყველა უწყება, რომელიც ამ მიმართულებით ჩვენს ქვეყანაში ფაქტობრივად არის. დღეს კი ეს ტერიტორია ფაქტობრივად დაცარიელებულია ძალოვნებისგან, სავარაუდოდ ეს რაღაც ახალი ტაქტიკის ნაწილია და სავარაუდოდ ჩვენ ველოდებით, რომ შეიძლება იყოს რაღაც სახის პროვოკაცია მოწყობილი, რომელიც შეიძლება შემდეგ გაბრალდეს აქციის მონაწილეებს. აქ არავინ არ არის, ეხა სამართალდამცავი, არც ერთი ინსტიტუტი, არც ერთი სამსახური აქ არ არის. აქცია არის საკმაოდ მასშტაბური. კურიერების შეკრულებიდან მუხლი ისევე როგორც ეს შარშანა ხა საზოგადოება. დიახ, დიახ, საკმაოდ მასშტაბური საპროტესტო მუხლია, რუსთაველის გამზირით მთლიანად გადაკეტილია. ძალიან ბევრი ადამიანია გამოსული და აპროტესტებენ დღეს 83 მოღალატის აფერისტის გადაწყვეტილებას, რომელიც დღეს მიიღო ქართულმა ოცნებამ იმ მონებთან ერთად, რომლებიც არიან დღეს მართლა უსულ დავალებას ასრულებენ. ხო, სხვა ახსნა ამ ყველაფერს არ აქვს. ამ დროს, მაშინ როცა ქართულ ოცნებას თითქოს რაღაც არაფერი ამას არ მოასწავებდა, მიიღო კანონი, რომელმაც გამოიწვია ის, რომ დღეს ხდება ესეთი რაღაცები. ნახეთ, გუშინ დაპირისპირება, მათ შორის დაკავებულია ჩვენი პარტიის გენერალური მდივანი ირაკლი კუპრაძე, რომელიც ძალიან არაპროპორციული ძალის გამოყენებით დააკავეს, მას აქვს ჩალურჯებები, შეიძლება ითქვას, რომ არის ნაცემი. და არაერთი აქტივისტი, მოქალაქე არის დაკავებული, ათობით მოქალაქეა. აი მართლა რაღაცა შემზარავად დააკავეს ეს ადამიანები ძალის გამოყენებით და ეს მუხტი გაიზრდება. ეს რაც დღეს ახლა რუსთაველზე ხდება, არ დასრულდება მანამ, სანამ არ იქნება მიღებული ბოლო გადაწყვეტილება, იქნება ეს მესამე მოსმენა ვეტო შემდგომი პროცედურები, თუ ეს ხალხი აქ ვინც არის არ დაუშვებს იმას, რომ იმ 83-მა მოღალატემ და მთავარმა მოღალატემ, ხო, ვინც არის ბიძინა ივანიშვილი, მიიღოს ეს რუსული დავალებით მიღებული კანონპროექტი. ვაჟა, რატომ რას ფიქრობ, რატომ დაშჭირდა ხელისუფლებას ხელმეორედ ერთი წლისა და ერთი თვის თავზე ამ კანონის შემობრუნება? რა მიზანი? არაფერი არ დაშჭირდა, ეს არის პირდაპირი რუსული დავალება. სხვანაირად ეს ვერ იხსნება, ეს არის ავტოგასროლა, საკუთარ თავზე სროლა. ბიძინა ივანიშვილმა ამით სხვა ახსნა ამას არ აქვს, მან მიიღო პირდაპირ დავალება რუსეთისგან, კრემლისგან, რომ მისი ინტერესი მაქსიმალურად გაატაროს. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ ჩვენს პარტნიორების გამოხმაურებებს, ნატოს გენერალური მდივანი, აგერ ნახეთ ოლაფ შოლცმა კუთხეში მიიწვია, ხო, იმ დღეს კუთხეში დააყენა დაჟილი ბავშვით კობახიძე და ეგეთი რაღაცა საერთაშორისო პოლიტიკაში არ ხდება. საჯაროდ ბრიფინგზე უთხრა, რომ ეს არის რუსული კანონპროექტი და მიღებული არ უნდა იყოს. ამის გარდა ჩვენ ვხედავთ, რომ ყველა ჩვენი პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატები თუ სხვა ყველა დასავლელი ჩვენი პარტნიორი ამბობს, რომ ეს არის პრობლემური კანონპროექტი, რუსული კანონპროექტი და არანაირი საერთო ამას ევროკავშირთან არ აქვს. ამ კანონპროექტებს იღებენ ყირგიზეთში, უზბეკეთში, ნიკარაგუაში, ვენესუელაში, რუსეთში, ყველა იმ სახელმწიფოში, რომელიც არის რუსეთის მოკავშირე. მათ შორის აქედან რიგი ქვეყნები არიან ისეთი ქვეყნები, რომლებიც ჩვენი ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს არ აღიარებენ. ამიტომ მარტივად წარმოსადგენია, თუ რას ემსახურება, რა მიზანი აქვს ამ ყველაფერს. ვაჟა, თავადაც ახსენე ირაკლი კუპრაძის მდგომარეობა, რომელსაც სპეცრაზმი გუშინ სასტიკი მეთოდებით გაუსწორდა. რა მდგომარეობაში არის ახლა? წინასწარი დაკავების იზოლატორში იმყოფება თუ სამედიცინო დაწესებულებაში? ირაკლი კუპრაძე არის წინასწარი დაკავების იზოლატორში. ჩვენ დაახლოებით 4 საათის მანძილზე გუშინ ვერანაირი ინფორმაცია ვერ მივიღეთ ჩსსსგან, თუ სად იყო გადაყვანილი ირაკლი.
მასთან იყვნენ შესული იურისტები, აქვს საკმაოდ დაზიანებები. რა პირობებში მოხდა მისი დაკავება? რა ჰქონდა წინაპირობა? არაფერი არ იყო აქ აქციაზე, მოკლედ ვინც შეხვდა და ვინც მოუწია ხელში, ეს ადამიანები დააკავეს, არანაირი აქ გამიზნული. უბრალოდ რაღაცაზე რეაგირება მოახდინეს, შემოვარდნენ და გაიტაცეს ადამიანები აქციიდან, მართლა ომონი და მართლა აი რაღაცა რუსული სპეცსამსახურები რო იქცევიან და აი რო უკედავდით რუსეთში რაც ხდებოდა იგივე ბოლო პერიოდში, ხო, ნავალნისთან დაკავშირებულ მოვლენებზე, აი დაახლოებით ისეთი ამბავი ხდებოდა გუშინ პარლამენტთან. დღეს თითქოს ტაქტიკა შეცვლილია, ჩვენ ვფიქრობთ, რომ რაღაცა პროვოკაციის მოწყობას ფიქრობენ, ცდილობენ, იმიტომ რომ დღეს არც ერთი სამართალდამცავი პარლამენტის უკანა მხარეს არ არის. რაც შეეხება აქაურობას, ეს ხალხი აქ არ გაჩერდება. გაიზრდება მუხტი, რაც უფრო მეტი ძალა იქნება მათი მხრიდან ასე თქვა გამოყენებული, ჩვენ ამაზე გვექნება მკაფიო პასუხი და ექნება ქვეყნის მოსახლეობას, იმიტომ რომ ეს მუხტი წარმოუდგენელია, რომ გაჩერდეს და ქართული ოცნება, რასაც იმსახურებს, იმას მიიღებს. ის ოცნება მოლოდინი როგორი გაქვს ვაჟა, რას ფიქრობ? ალოკავს დილია, როგორ ჩარშან ალოკამ თემა საკოცეთმა გადაფურთხებული, ისე მოუწევთ, რომ ალოკონ თავისი გადაფურთხებული, იმიტომ რომ ესენი არიან მოღალატეები და პირდაპირ რუსული დავალების შემსრულებლები. თუმცა ცოტა ხნის წინ დღის ბოლო საზოგადოებამ თითქმის საათნახევრიანი მონოლოგი მოისმინა ირაკლი კობახიძისგან, სადაც საკმაოდ ხისტი განცხადებები მოისმინეთ, რომ არაპირებს ქართული ოცნება ფაქტია უკან დახევას და თავის სიტყვების უკან წაღებას კანონის დამტკიცებისთან დაკავშირებით. ეს განცხადებები გვესმის და შარშანაც ქართული ოცნება არაპირებ და არაფერს, რომ ამ კანონ პროექტთან და კანონთან, უკვე მიღებულ კანონთან დაკავშირებით ნაბიჯები გადაედგა. თუმცა ჩვენ გვაქვს იმ ხალხის იმედი, ვინც დღეს ეხა არის ჩემს უკან აქციაზე, ეს მუხტი მხოლოდ გაიზრდება, ამას უახლოეს დღეებში შემოუერთებიან რეგიონებიდან ადამიანები და მალე აქ იქნება ისეთი მასშტაბური აქცია, რომ ქართული ოცნებას მოუწევს ეს ყველაფერი გაითვალისწინოს. თუ ქართული ოცნება იმ მუხტს, რომელიც დღეს საზოგადოებაში არის, არ გაითვალისწინებს, მათთვის სავალალო შედეგები დასრულდება ეს ყველაფერი. ამის თვისუფლებას ბაზლებს ის მოვლენები, რაც ეხა ჩემს უკან აქციაზე ხდება. კეთილი ვაჟა, მადლობა. დაგემშვიდობები და წარმატებებს გისურვებ. მადლობა შესაძლებლობისთვის. ნახვამდის. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ მაცნეს კითხვებს დისტანციურად ლელოს წევრი ოპოზიციონერი ვაჟა დარჩია პასუხობდა, რომელიც დედაქალაქში საპროტესტო აქციაზე იმყოფება.